ჩვენ ახლა გვაქვს პატივი, რომ ელიზაბეთმა ჩაგვიდა ლექცია. ელიზაბეთი არის Fulbright პროფესორი, რომელიც არის ამერიკიდან, ჩამოსული ჩვენთან და მთელი სემესტრი, მთელი სასწავლო წელიწადი იქნება. დღეს გვაქვს ესეთი შეხვედრა, პირველი შეხვედრა გვაქვს და ეს შეხვედრა მომზადდა სპეციფიურად ბავშვის განვითარების ინსტიტუტისთვის და ზოგიერთებს გახსოვთ, რომ კარი შემოგიღეთ და ვნახეთ რა საკეთებდით, იმიტომ რომ ცოტათი ვცოდნო და გახდება ჩვენ ინსტიტუტში და მე ელიზაბეთმა აუტიზმის პროგრამაში ჩართული სპეციალისტები გამოიკითხა და ამის მიხედვით მომხდა თავის პროგრამა და ამაზე თვითონაც მოგიყვებათ. ეხლა ერთად გეტყვით თვითონ მისი სპეციალიზაციის შესახებ. Please tell about your specialization. Yes, I will do. I have slides to introduce. Yes, I will. Yes, thank you. Thank you for having me. It is nice to be here. დიდი მადლობა რომ მომიწვიეთ, ძალიან სასიამოვნო აქ ყოფნა. It's in English, so maybe it doesn't matter. It's all strange, the font. But I am a professor at the University of Colorado, Denver. კოლორადოს უნივერსიტეტის პროფესორი ვარ. ელიზაბეთია. And I do teach and I also do research. მე კვლევარი ვარ, მაგრამ პროფესორი მასწავლებელი ვარ და კვლევასაც ვატარებ. And my specific focus is around including young children with disabilities in kindergarten classrooms. და ჩემი სპეციფიური ფოკუსი გულისხმობს ბავშვების ჩართვას ბაღებში და სკოლამდე დაწესებულებებში. And social emotional interventions, specifically around pyramid model practices. სოციალური ემოციური ინტერვენციები განსაკუთრებულად კი პირამიდის მოდელის პრაქტიკისთან ერთგვართან მიმართებაში. And then the last one is we know we have interventions that work, but we don't always know how they work in different kinds of contexts for different cultures or for a different kind of program. და მესამე თემა არის ეს ჩვენ არ ვიცით როგორ მუშაობს ჩვენი ინტერვენციები სხვადასხვა კულტურულ კონტექსტში, სხვადასხვა კონტექსტში და ამასაც ვიკვლევ. ეს მაინტერესებს. So why am I in Georgia? I'm here for this academic year. რატო ვარ მე საქართველოში? მე ამ სასწავლო წლით ვარ საქართველოში. And it all started a few years ago when I was asked to come do a workshopping in Kutaisi in February of 2017. ეს დაიწყო ყველაფერი დაიწყო 2017 წელს თებერვალში, როდესაც მომიწვიეს ქუთაისში ვორქშოპის ჩასატარება. And then I brought American students here in 2018 and 2019. და შემდეგ 2018 და 2019-ში ამერიკელი სტუდენტები ჩამოვიყვანეს საქართველოში. And every time I've been here, I've been very excited about the innovative work you're doing and how fast change has been happening in Georgia. და ყოველ ჯერზე როცა ვიყავი საქართველოში, გაფურებული ვიყავი იმით, რომ როგორი ინოვაციურ პრაქტიკას ეწევით და რამდენად სწრაფად ხდება ცვლილებები საქართველოში. And I had this year planned to do a sabbatical. წელს მქონდა საბატური წელიწადი, საბატიკური. And I thought it would be a wonderful opportunity if I could study here, and I did receive a grant from Fulbright to come here and to also bring my family with me. და გამიმართლა და Fulbright-მა მომცა დაფინანსება იმისთვის, რომ ჩამოვსულიყავი და ჩემი ოჯახით ჩამომეყვანა. So my husband Garrett is here he's in Bake, but at the house, not here. And with my son and daughter as well. რაც ნიშნავს იმას, რომ ჩემი ქმარი გარეტი ოშულთან ერთად აქ არის, ანუ ვაკეში სახშიოთ. And you can see they enjoy living in Georgia. და როგორც ხედავთ, საკმაოდ კარგ დროს ატარებენ საქართველოში. Both Georgian food and American pizza makes them happy. აბედნიერებს ქართული საჭმელიც და ამერიკული პიცაც. Okay, so today we have some practices I thought I would share with you. დღეს რასაც გეგმავთ, ეს არის რაღაცა პრაქტიკული საკითხები, რომელიც მინდა რომ გაგიზიაროთ. These practices of contingent imitation, prompting, the first end board, thermometer, and the turtle
were things that came up when I did the survey with the ABA therapists about what you might want to know more about. ეს თემები, როგორც ახალი ჩამოწერდი, გამოვარკვიეთ ABA თერაპევტებთან გამოკითხვის საფუძველზე. ეს არის თანმიმდევრული იმიტაცია, კურს ტექნიკა, თერმომეტრი, სისტემა ნაკლები მინიშნებიდან მეტი მინიშნებიდან ნაკლები მინიშნებისკენ და ჯერ და შემდეგ გაფა. ამ ყოველთვის გაგიმართა თუნდაც დეტალურად ეს სახეობები ტექნიკების. Great. So I have seen some of your therapy sessions and been very impressed with what I've seen. მე ვნახე ზოგიერთი თქვენთან არის თერაპიული სესია და ძალიან დიდი შთაბეჭდილების ქვეშ ვარ გამომდინარე იქიდან რაც ვნახე. The idea of this workshop is to give you some strategies, some practice, some things, and maybe you know them a little bit, or maybe you don't know them yet. ამ ჩვენი შეხვედრის ამოცანა არის, რომ რაღაც ახალი იდეებიც გაგვიჩინოთ, შეიძლება რაღაცები გეცნობოდეთ, მაგრამ გვინდა რომ რაღაცები პრაქტიკაში მოსინჯოთ. Okay, so the first one is contingent imitation, and what is it? First imitation is imitating contingent imitation is imitating what the child is doing. თანმიმდევრული იმიტაცია გულისხმობს იმის იმიტირებას, რაც ბავშვი აკეთებს. So instead of the way of old ABA of just saying do what I do as the adult and the child imitates, in this way the adult is imitating the child. რაც განსხვავებულია ტრადიციული ABA-ის იმიტაციისგან, სადაც ბავშვს თხოვდით, რომ იმიტაცია გააკეთოს იმის, რაც მოსწრებს აკეთებდა, ამ შემთხვევაში ჩვენ ვაკეთებთ იმის იმიტაციას, რაც ბავშვი აკეთებს. There's some research showing that just telling children with autism especially to just do this is not enough for them to really learn imitation. კვლევებმა აჩვენა და განსაკუთრებით ეს კვლევები მართული იყო აუტიზმის მქონე ბავშვებზე, რომ მხოლოდ თხოვნა იმისი, რომ გააკეთე ესე, არ არის ესეთი ეფექტიანი იმიტაციის სწავლებისთვის. So I have a little quiz that we will do just to talk about imitation more because it seems simple, but it's actually a little bit more complicated. მე მაქვს ტესტი, რომელიც მინდა რომ გააკეთოთ, ეს ჩანს რომ ადვილია, მაგრამ საკმაოდ რთულია, პასუხის ფორცრებით აქვს. ასოები თუ გაბოლდებულია. Okay, so what do you think the first one? Imitation is a social skill. True, yes. Okay, the second one, the primary developmental function of imitation in infancy is to help the infant acquire new information and skills. მეორე რომ ძირითადი ფუნქცია იმიტაციის არის ის რომ განვითარებაში ბავშვს ეხმარება აიქცოს ახალი ინფორმაცია გამუნარები. True. Ara. It is false. It is a learning function, but that's not the primary. That is also social. მაგრამ ეს არ არის ძირითადი, აქ არის მნიშვნელოვანი სოციალური. When a baby is imitating, like sticking out the tongue, it is a social interaction with the caregiver. როდესაც ჩვილი იმიტაციას აკეთებს და გამოყოფს ენას, აქ მნიშვნელოვანია რომ ის სოციალურ კონტაქტში არის უმრავლესთან. So of course they are also learning information and skills, but it's not the primary function, it's also social.
რა თქმა უნდა ისინი სწავლობენ უნარებს და იღებენ ინფორმაციას, მაგრამ ეს არ არის ძირითადი ფუნქცია. ძირითადი ფუნქცია არის სოციალური. Okay. So actually we are both right. It's true and false. ხო, ანუ ერთდროულად მართალიც და ტყუილიც. ანუ ყველა მართლები ხართ კარგავწიოთ. Okay, what do you think the answer is for 3? მესამეს პასუხი რა იქნება, რას ფიქრობთ? False. Key. It's false. And children with autism develop object imitation first. ბავშვები, ვისაც აქვთ აუტიზმი, პირველ რიგში ითვისებენ ობიექტით იმიტაციას. So they even will learn how to like tap 2 blocks together before they would learn how to imitate facial expressions or even just motor movement. ისინი უფრო ადრე სწავლობენ როგორ დააწყონ 2 კუბურა ერთმანეთზე, ვიდრე თქვა აშის დაკვრა ან ვიზუალური იმიტაცია. Okay, what is the answer to number 4? რა არის 4-ის პასუხი? True. Key. Yes. What is? Do you have questions about that? შეკითხვები თუ გაქვთ ამ მეოთხე თემასთან დაკავშირებით? No. Okay. And the only thing is that it can sometimes be tricky to do that. That children with autism, it can take they seem to follow a different pattern of learning social skills through imitation than children who are typically developing. ესე იგი ხანდახან რაღაც აქ ეშმაკის თავი იმარხება, იმიტომ რომ როგორც ჩანს აუტიზმის მქონე ბავშვების სოციალური უნარების განვითარება განსხვავდება ჩვეულებრივი განვითარების მრუდისგან. For children who are typically developing, it is a very natural process from infancy on to use imitation to learn and to develop social skills. And for children with autism, it's not natural. და ჩვეულებრივი განვითარების ბავშვებისთვის იმიტაციის გამოყენება სოციალური უნარების სწავლისთვის ბუნებრივი თანდაყოლილი უნარია, რასაც სულ იყენებენ. და აუტისტი ბავშვების შემთხვევაში ეს არ არის ბუნებრივი მდგომარეობა. გამოყენება იმიტაციის სოციალური უნარების სასწავლებლად. What is the answer to number 5? 5-ის პასუხი რა არის? True. Key. Yes. As we just said, so it's important, and it's important to try to get it to be to a place where it is natural, even though that can be very hard. მნიშვნელოვანია როგორც ვთქვით, რომ მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება რომ ძალიან რთული იყოს, ძალიან მნიშვნელოვანია რომ მოხვდეთ იმ ადგილზე, რომელიც მიახლოებულია ბუნებრივ მდგომარეობასთან. What is the answer to number 6? 6-ის პასუხი რა არის? False. Yes, and naturalistic may be better, actually. სინამდვილეში ნატურალისტური ინტერვენცია შეიძლება აღმოჩნდეს უკეთესი. Why might it be better? Why might it be better? და ხო, რატო შეიძლება იყოს ეს უკეთესი ნატურალისტური ინტერვენცია? It is much easier to generalize. Yes, Key. I can understand that. Yes, good. Okay, what is the answer to number 7? 7-ის პასუხი რა არის? True. It's true, Key. As we said, it's easier for them to imitate when they have an object than without. როგორც ვთქვით, ეს ბავშვებისთვის უფრო ადვილია იმიტაცია, როდესაც აქვს საგანი, ვიდრე როცა არ აქვს საგანი. Good. Okay. ძალიან კარგი. So more about contingent imitation, which is a very specific approach to imitation. მოდით ახლა ვილაპარაკოთ მეტი ამ თანმიმდევრულ იმიტაციაზე, but I'm not sure whether we have a good term for it. მე მგონი არ აგვაქვს კარგი, მე არ ხომ კარგი. მე кейსებში ხარჯზე სპონტანური. Let's ask. So we have a question regarding the translation of the contingent imitation. I was translating the cases you have sent, and I translated it as spontaneous imitation, but it might be also not true. We don't. You don't have this word. The word contingent is very tricky in Georgia. Yeah. Okay.
Yes, and it's kind of maybe we can come up together with a word. Yes, it should be some. I mean, this word is kind of a strange English word. Also, it's not a common word to use in English. But the kind of intent on the word is that it's spontaneous and you're following the child's lead, but it's also happening right together. So the child does something and right away the adult does something that's the same or similar. Yeah. Contingent imitation. და ელიზაბეტი გაგვიმარტავს ამ ტერმინს და გვეუბნება რომ ამ იმიტაციაში მნიშვნელოვანი არის ის რომ ჩვენ ზუსტად იმავდროულად როცა ბავშვი რაღაცას აკეთებს მივდიოთ და გავაკეთოთ ზუსტად თიც ან ძალიან მსგავსი რამე იმის რასაც ის აკეთებს. Contingent ესეთ თარგმნით ხო თანმიმდევრს მაგრამ თანმიმდევრიც არის სპონტანურიც არის და თანმიმდევრიც არის თანმიმდევრია we don't need to go to this Elizabeth let's okay yeah შეიძლება მივაგოთ რაღაცა უკეთეს და მე შევთანხმდეთ ამ ტერმინის გამოყენებაზე. Okay, so this one approach that has been developed around this is this idea of take out the toys. ერთ-ერთი მიდგომა, რომელიც განვითარდა ტექნიკის ირგვლივ, ეს არის ამოიღეთ სათამაშოები. And the first step of this approach is to take out the toys. და რა თქმა უნდა, როგორც ვხვდებით, პირველი ნაბიჯი ამ მიდგომაში ის არის, რომ გამოვიღოთ სათამაშოები. And then watch the child and see what they do with the toys. და უყუროთ ბავშვს და ვნახოთ რას აკეთებს ის სათამაშოებით. And while they're doing that, be thinking about what you could imitate that they are doing. What is functional about what they're doing with the play? და ამ დროს რას ვაკეთებთ? უყურებთ ბავშვს და ვფიქრობთ იქიდან რასაც ის აკეთებს, რის იმიტაცია შეგიძლიათ თქვენ და რა არის ფუნქციური. And how could you extend what they're doing just a little bit? და როგორ შეგიძლიათ რომ ცოტათი უფრო გააფართოვოთ ის რასაც ბავშვი აკეთებს ამ წუთში. And then there is this acronym called ROCK. R-O-C-K. და მე არის ეს აკრონიმი რომელიც როკი. And it probably doesn't translate to Georgian, but the first R, the R is repeat. Repeat what the child is doing. და ეს აკრონიმი დგას აი 4 წესის ირგვლივ. პირველი არის R, რომელიც არის repeat, გაიმეორე, რასაც ბავშვი აკეთებს. And when it makes sense, you as the adult, you repeat the actions, but you also will do a couple of other actions of the play that's functional with the play items. ამ დროს თქვენ იმეორებთ ბავშვს, რასაც აკეთებს, მაგრამ თითოეულურად რაღაცა ახალს გააკეთებთ, რაც ფუნქციურია თამაშისთვის. And offer the opportunity, the O is offer opportunity for the child to imitate you. და ყოველთვის მიეცით ამ დროს შესაძლოა ბავშვს რომ მოახდინოს თქვენი იმიტაცია. And the C is to cue the child to follow your lead a little some of the time. C არის რომ ეს კი წინა იყო altern ცოტა შეცვალეთ, ეხლა არის C რომ მიეცით მინიშნებები ბავშვს რომ წამოყვეს თქვენ ვერბალურ და ჟესტურ მინიშნებებს. And the K is to keep it fun and make sure you are following the child, doing that R again of repeating the child a lot. და K არის რომ keep და დგას იმისთვის რომ შეეცადეთ შეინარჩუნოთ რომ ეს ყველაფერი სასიამოვნო და გასართობი იყო ბავშვისთვის და გაიმეოროთ, მოგცეთ შესაძლებლობა რომ გაიმეოროთ ეს ყველაფერი. And keep it playful, like. ხო, და სულ იყოს ეს თამაშის ატმოსფერო ამის კეთების დროს. Yeah, so let's practice. ხო და მოდით ეხლა ვცადოთ ეს პრაქტიკულად. Do you get the idea or do you have questions? წარმოიდგინეთ რა გევალებათ? თუ შეკითხვები გაქვთ ამასთან დაკავშირებით. Let's rock. Let's rock. Yes. What Queen is right now.
ცოტა მოტარგმნია. ანუ აი გქონდა რომ შესაძლებლობა შევქმნით რომ გაიმეოროს, ანუ კონკრეტულად ტექნიკურად რას გულისხმობს ამაში. Alter-ში თუ Q-ში. You kind of said that allow child to repeat it. What do you mean technically under that? On the second step? Yeah, that's what I asked. Which so when you said like give the child the opportunity to imitate you, what does give the opportunity means in technical way? ან ტექნიკურად მიეცით შესაძლებლობაო რას ნიშნავს ნატა გვეკითხა ამას როგორ დავაწყოთ მიეცით შესაძლებლობა რომ მოახდინოს იმიტაცია რას ნიშნავს It means that instead of just keeping going with your play, pausing and seeing if they will imitate you. რა ტექნიკურად ეს არის რომ როდესაც თამაშობთ დააპაუზეთ და მიეცით დრო იმისთვის რომ მოახდინოთ თქვენი იმიტაცია. Then what the pause means? I mean, for example, we are playing, yes. And while we are playing, we have to follow the child also. Yes. But meanwhile, we have to like pause and watch whether he's gonna imitate it or not. Yes. So most of the approach of this is to repeat the actions of the child, right? So you are mostly imitating the child, but when you can or when there's a pause and the child has already imitated you maybe or already repeated, you can add some actions where you do a little bit something different. And instead of just going on to something else right away, you should pause and see if they will imitate you. But you're kind of in this approach doing a lot of deciding, should I imitate the child or should I offer an opportunity for the child to imitate me? And it's very just, you're making those decisions quickly. It's a good question. I guess როცა თამაშობ, თან პირველ რიგში სწრაფად უნდა მივიღოთ გადაწყვეტილება იმის შესახებ, რა გავიმეორებ და რა გავიმეორებ. თამაშის პროცესში როცა ბავშვი ჩერდება ან პატარა რაღაცას გაიმეორებს, რაც ჩვენ გავაკეთებთ, ამ დროს სხვა აქტივობაზე არ გადავდივართ და ველოდებით, რომ იქნებ ის ახალი ნაბიჯიც, რაც გავაკეთებთ, ეგეც გაიმეოროს. What does she think? Yeah, she translates. Oh, she translates. Okay. ორი ნაწილი დაპაუზება, გადაწყვეტილების მიღება რაც მოყვა, ეგ არის თავარი, და როგორ დავაპაუზოთ და როდის მივიღოთ გადაწყვეტილება ჩვენ ვაკეთებთ იმიტაციას თუ ვიცით პაუზა რომ მან გააკეთოს ჩვენი იმიტაცია. Guys, let's grab video. Do listen video. Da ikari verbis. Okay. She told them about the drama video to remember. To remind them, yes. Okay, so let's practice just so you can have some practice with it and you can bring up questions. What do you do when this happens? So one of you should be the child and one of you should be the therapist. And we will give you some materials. So the person who's the therapist should do this idea of presenting the toys, seeing what the child does first, and imitating them, and then building on it when they can. Okay, do you have questions? Okay, do your best with what we give you. We may not give you very exciting things because we have to what we Picro plan,
მოქმედებას, როდესაც შესაფერისია, რასაც ბავშვი აკეთებს და თან ცოტათი ვაფართოვებთ. უმატებთ გაძლევთ შესაძლებლობას ბავშვს განახორციელოს ჩვენი იმიტაცია, გაძლევთ იმიტაციისთვის ვერბალურ და ჟესტურ მინიშნებებს და ვცდილობთ, რომ ეს იყოს თამაშის ატმოსფეროში. Okay, first tell me what it was like to do the activity for the therapist. Very interesting and engaging. Okay. Pleasant. Pleasant, okay. Okay, I'll come back to the therapist. So, for those that were the child, did your therapist imitate you? Yes. What did it feel like to be imitated? The wheels, yeah, right. And that was interesting how long she might follow me and then what she's gonna offer me next. Okay, yes, but she did imitate you doing the wheels. Yeah. Yeah. Yes, the video because I did, and then I put it back, but it didn't come back. Because there is. Can you mute it? If you, because it's here, but it's not here. Video. It's here. It's on the video. Sound zone. Oh, on this one. Oh, it is playing. It was supposed to be taller. I just had it ready to go, but it's playing. Okay, so it felt nice, and you were interested as the child to see what the adult would imitate and do next. I noticed one pair in the back. The child was doing the wheels and kind of looking away, and not until the therapist really imitated did the child start paying attention to the therapist. Yeah. And then the child was interested in the therapist's car also, and it was more together than it had been.
და მე ბავშვი დაინტერესდა თერაპევტის მანქანით და მე ეს გახდა უკვე ერთობლივი თამაში. But what did it feel like for the therapist? Was it hard to decide what to imitate, what to do next? და როგორც თერაპევტების რა იყო რთული იყო ეს გადაწყვეტა რა გადაგეწყვეტა არის იმიტაცია გაგეკეთებინა შემდეგ რა გაგეკეთებინა ის მოგეშიფრებინა რთული იყო თერაპევტების For some, yes. Yes, some of your children were more difficult than others, I noticed. Some children were throwing things and not playing very much. Okay, yes. ჩემმა ბავშვმა სუჯითების სათამაშო ჰქონდა და იმიტაცია რომ დავიწყოს მე წამართვა ეს სათამაში და რეალურად დავიბენი აღარ ვიცოდი რა გამეკეთებინა ამიტომ მე დავიბრუნე წამართვი It is hard to imitate if you don't have anything. Yes, this approach, as you can see, it might be helpful if your child has some play skills when you are starting this. Right, like so for some kids this is maybe an easier kind of approach to use than others who are just starting to learn some functional play. Does that make sense, given how it felt? Okay. You have a question? Yeah. ისეთ შემთხვევაში, როდესაც ბრმაგონებრივი ჩამორჩენა, აუტიზმის მძიმე ფორმა, მაშინაც ამ მეთოდით ჯობია სწავლება დავიწყოთ თუ discrete trial. In case we have severe mental retardation or autism, what's more appropriate to start with this kind of imitation or with discrete trial? That's the question? Yeah. Well, it depends on who you ask what the answer is. A lot of the research, though, is you can start with the play-based. You don't need to do discrete trial, but you may need to start with more of an approach that we're going to talk about next, with a child that needs more prompting. But yes, we skip the part that you are PCBA. Yeah. Okay. It was important. Okay. All the story. Yeah. So we will talk about this next approach, and then we will take a break. But we'll talk about it and practice it. So keep your toys. Okay, and one more thing about contingent imitation or spontaneous, whatever you're calling it. It is often used with these other strategies. It's not done just on its own. So one of them is called linguistic mapping, which is a big word for just talking about what you're doing.
მაორენის სახელია, რაც გულისხმობს, რომ ზეპირ სიტყვიერად აღწევ იმას, რაც ბავშვი აკეთებს. I didn't hear you all doing that much in the activity we were doing just now, but I hadn't told you to do it. But it is a good strategy when you're doing this kind of activity, and maybe try it when we do the next one. Try saying what you're doing. You're spinning the wheels on the car. I'm going to try spinning the wheels on the car. პროცესში და შეიძლება რომ გაახმოვანოთ ის რასაც აკეთებთ, შენატრიალებთ მანქანის ბორბალს, მეც მინდა რომ მანქანის ბორბალი ვატრიალო. The other one is modeling, and you all did a lot of this, acting out the play actions and also what to say. But it's more of a pretend play when children are ready for that kind of play. Like my car is going to go to the gas station. I want some gas. მეორე რასაც იყენებთ ეს მოდელირება და ამ პროცესს უფრო წააგავს მე უკვე წაბოსულ თამაშებს და აი მაგალითად ჩემი მანქანა მიდის ბენზინ გასამართ სადგურში, სადაც მას ბენზინი სჭირდება და მე მინდა ბენზინი. უკვე გადავდივართ ამ წაბოსულ თამაშებში. იყენებთ ამ მოდელირებას იქნება. And when it makes sense to just noticing when the child is playing well or did a new play action. Oh, I saw you roll the car on your arm. That's cool. And then prompting as needed, which we'll talk about next. Okay, this next approach is called system of least prompts. And it is a way of prompting when children don't play with the toys very functionally on their own. Usually in discrete child training, people use progressive time delay. So you start with a 0 time prompt and you prompt right away the action you want them to do. This is different. In this system, you are letting the child have more time to do it on their own. So the progressive time delay is more efficient, but the child probably feels different receiving both kinds of prompting. Progressive დროის დაგვიანება შეიძლება ვთქვათ, რომ უფრო ეფექტიანი ინტერვენცია არის, მაგრამ ბავშვი სხვანაირად ცნობს თავს ვიდრე ამ მიდგომაში. So does this make sense? So in progressive time delay, you may get there faster, but the child has less control of the play situation. The child is being more directed by the adult. Progressive დროის დაყოვნების გამოყენების შემთხვევაში ბავშვი ხარ ასწავლობს, მაგრამ ამ შემთხვევაში ის უფრო მართული არის უფროსის მიერ. And in this approach, the child has more of a say in how the play goes and can direct the play more. So they're just different. You can decide when to use one over the other. Time delay. So we need some time to speak about progressive time. Yeah. On common language about. Okay. Yeah. Because not everyone is trained in ABA. Oh, okay. Do you want me to explain, or did you can explain the distinction, or do you want me to show what it looks like? Maybe you can. Okay. Does somebody have a toy? Okay, so I'll show
the time delay first. Okay. So let's play. That wasn't very good. I'm terrible. I was supposed to go. Let's play. So I have no delay between me just going to the most intrusive prompt, which is guiding her physically, and then next time, let's play. Now she's doing it a little more, so I can do a gentler prompt or just let go, but in that... Head out, agencies. I actually come kind of ანუ ეს არის რეალურად რა უბრალოდ ამ ენაზე ამ ტერმინებით დანარჩენებმა ადრეულის ხალხმა ზუსტად არ ვიცი აუტიზმის ხალხმა რა იცით, მაგრამ ვიცი რა იცის ადრეულის ხალხმა. არის ასე ვთქვათ დახმარების ნელ-ნელა შემცირების სტრატეგია თავიდან რეალურად არც დროს აძლევდა მაქსიმალურად შენახმარებით, ხო? ხერის ხელზე დადებით აკეთებით. ანუ ამ სტრატეგიაზეა ლაპარაკი. So did they understand that, the prompting? Yeah. And then the next time I might go to 1 second delay, 2 second delay, start making the delay longer and see if she will do it. But your first sessions are just like, we're just doing it together and I'm doing the most prompt, right? ანუ ეს დახმარებები დროსთან არის კავშირში, ხო? თავიდან პირდაპირ მე ვაკეთებინებ და მე ჩამოვდივარ ქვევით, ანუ ოდნავ მეტ დროს ვაძლევ, მე კიდევ უფრო მეტ დროს ვაძლევ და ასე შემდეგ. ან პროგრესირებადი დროის შეყონება ქვია მაგას რა დრო გადის ჩემ მინიშნებს შორის, ან ჩემს ერთადროულ დახმარებას შორის და დაგეგმილია ეს. ეს იყო და არის მიღება ტრადიციულ მეთოდად, ხო? ძველი მეთოდი არის ესეთი. ჯერ მეც ეხმარები და მე დახმარებას გამოშვი. So this approach is different. We start with an action, I start an action playing, and I see what she will do. და ეს მიგოა განსხვავდება იმისი, რომ მე ვიწყებ თამაშს და ველოდები რას გააკეთებს ბავშვი. ანუ პირიქით არის ასიმეტრია და ნაკლები და რეალურად ველოდები და უყურებ რა შევა ბავშვი. Try moving the car. Move it like me. Good, that's nice. You're moving it. Look, I should move up my arm. Oh, look at you doing it up my arm. Do you want to do it on the table? Let's do it on the table. And then you put it in the box. Look, you put it in the box. So I let her do it a little bit, and she needed some prompting, but I tried to do the least amount with just gesturing or just using verbal before going to physical. ანუ ვაძლევი საშუალებას რომ ეთამაშა, ვიყენებდი მინიშნებებს, მაგრამ ვცდილობდი რომ მენახა თვითონ რას აკეთებდა და მინიმალური მიხმარება გამომეყენება ამ თამაშის პროცესში. ჟესტური იყო თუ ვერბალური ეს მინიმალური მინიშნებები. კიდევ ერთხელ გაითამაშეთ, თქო ჩვენ გააკეთეთ soft-skill, ანუ ის მორბლების წიარი ხალის წინ და ან მაგის მაინტერესებს როგორ გადავახდნენ. She wants to have a different scenario, me playing with wheels. That, and she wants to see how you're gonna intervene with that. Yeah, so yeah, try. What is that? Oh, look, yes, they have wheels. Look at mine.
მინიმალურ ჟესტებს, სიტყვებს და ფიზიკურზე გადავდივარ ყველაზე ბოლოს. ვცდილობ რომ ის იმიტაცია რომ მოვახდინო, მაგრამ იმანაც რომ მოვახდინოს ჩემი იმიტაცია. So this is when it's not as efficient, it's not as fast as the kind where I just teach her right away what I want her to do. ან ზუსტად ეს მომენტია, როდესაც ეს არ არის ეს სწრაფი და ეფექტიანი, როდესაც პიროტექნიკასთან მიმართებაში, როცა პირდაპირ ვაკეთებინებ იმას, რისი გაკეთებაც მინდა. Let's watch a video of two people doing it to see another example. მოიწევ ვიდეო ნახოთ, სადაც ორი ადამიანი აკეთებს ამას და გვექნება კიდე სხვა მაგალითიც. It's just really well. Whoa, you're going over the mountain. Nice work. On the road. You do it. That's right. On the road. Nice work driving on the road. I'm gonna park my car. You do it. Woohoo! You parked your car too. Let's go drive around the mountain. Look, there's Sarah. Sarah's driving around the mountain. Hi, Sarah. I'm gonna jump over those. Wow, you did it! You jumped over the bush. I'm gonna try them for your candies. You do it. You did it, Sarah! You're carving a big circle. Okay, so what did you see in the video? დახმარება იყო ერთი თავიდან, როდესაც თვითონ დაიწყო, ანუ ერთად თამაშობდნენ, რაღაცა კონკრეტული აქტივობა გააკეთა და მალევე დაეხმარა თავიდან ერთიანი იყო. Initially they played together, but she kind of როგორ დაეხმარა ერთად. ფიზიკურად დაეხმარა. Some instance she physically it started with verbal instructions. Right. Okay. და მე იყო ახალი უნარი ან ახალი ფუნქციაც მიანიჭა იმ თამაშს, რომელსაც გადაიყვანა იმ რაღაც ფუნქციებზე, ბარიერებზე და ეს ქცევა გაიმეორა და ამ დროს მოხდა უცებად შეიძლება, ანუ აღნიშნა ეს ყველაფერი და მესამე რაც იყო, რომ ახლოვანებდა მის უნარებს, ანუ რაც აკეთებდა ამას ახლოვანებდა. ნინო და მერე ბუხარიძე. What she did, she kind of taught the child the new function of the toy and helped him to ride over the mountain. Right. And she also praised the child when she made it. Right. And while she was doing something, she was also verbally describing what the child was doing. Yeah, good. მე რაც დავინახე, ძირითადად თერაპევტი იყო წამყვანი ინიციატორი, ძირითადად
თვითონ მოძრაობდა და ინსტრუქციებს აძლევდა და ბავშვის პოზიციაში მდგომი ადამიანი მიყვებოდა ამ ინსტრუქციებს, ანუ უფრო ნაკლებად იყო დამოდება და ის რაც გააკეთებდა და თერაპევტის მხრიდან მიიღება. What I saw, this was more therapist-directed interaction. Than what we just practiced. Child sort of oriented, giving less time child to follow her, and a child was very compliant. Most of the time. Instructions were given by therapists. So as I saw the two models, first and the second, is kind of very different. What we practiced first? Yes. Yes, the way that they're doing this is very different. She could be using contingent imitation here, but she's not. Yeah, so they can be used together, but she is not. You are correct. She's doing a very adult-directed. ხო, მაგრამ ეს არის გააჩნია რას ვადარებთ, თუ ვადარებთ იმ პირველს contingent imitations, ის რა თქმა უნდა უფრო ბავშვზე ორიენტირებული ეს არის უფროსზე, მაგრამ ეს იმაზე უფრო ნაკლებად არის უფროსზე ორიენტირებული, ვიდრე ის ტრადიციული ხელი მოქმედე და ანუ თქვით, როდესაც ძლიერი დახმარებდა მცირეს გამცირებ თანდათან ამის მაშინვე ხმარებითო და აქ უფრო წესით უნდა ველოდებოდეთ მერხანს და თუ არის რაიმე რეკომენდირებული დრო რამდენადაც უნდა გამოვიდოთ და თავის ინიციატივით წამოვა თუ მე ბალორი გამოვიდა is there any recommendation for prompting or anything? I think it depends on the child and what they need. So this child has, in this video, the pretend child, has imitation skills, right? That's part of what makes it work, is that the child can imitate the adult. And if you don't have that, you may need to start in a different place. ამიტომ ვერ გეტყვით რაღაცა ტექნიკურად რა დრო შეიძლება იყოს. შეიძლება უსაბური ეხმარა და შეიძლება It means that we might help them straight away or give them time to play time before the prompt. There is no one right answer for how to do this. Sorry, there isn't, because there are drawbacks to doing progressive time delay in terms of it being so adult-directed and the child just being forced right away through all this prompting to do what the adult wants them to do. Your answer should be 23 seconds or 48.5 seconds. For how long to wait? Yeah. Yes. Progress დროის დაყოლების შემთხვევაში არის ის რომ ამ შემთხვევაში იმდენად უფროსის მართული არის რომ ბავშვს რა როლი აქვს ამ თამაში არ ჩანს და ამიტომაც არის რომ თავაზობენ ესეთ მოდელს სადაც ყველაზე ნაკლები მიხმარებით ვიწყებთ და მერე გადავდივართ უფრო დიდ მიხმარებაზე ბავშვს ჭირდება ესეთ უფროსის მართულია მაგრამ ნაკლები მიხმარებით მარიამი და მე კიდევ იმას უნდა ხელი აიწვიოს. ანუ მე მაინტერესებს ანუ ეს ტექნიკა გასაგებია უბრალოდ რამდენ ანუ მაგალითად თამაშობს და ხედავთ რომ ბავშვი ესეთ მინიმალურ დახმარებაზე არ მოდის. მე გადავდივართ უფრო ძლიერ დახმარებაზე, რაზეც მოდის. და რამდენი ხანი შეიძლება ვეცადოთ ანუ სხვადასხვანაირ თამაში და როცა ვხედავთ რომ ბავშვი მინიმალურ დახმარებაზე არ მოდის არც ანუ ამას ალბათ აღარ მოგწევთ და ვიწყებთ პირიქით ანუ ძლიერიდან და მე ვამცირებთ ხო თუ არის მეორე მოდელს არა იცით რა ანუ მაგალითად არ წამოყვა ეს ბავშვი რაღაც ამ თამაში და დაგჭირდა ფიზიკური დახმარება იმისთვის რომ რაღაცა მანქანა გაეტარებინა
მართლა, მე გადავედი სხვა რაღაცას თამაშობ და ისევ ამ ვერბალურ მინიშნებებს არ მოწევ და ესე გრძელდება და ვხედავ რომ ბავშვი არ მოდის ამ დახმარებას. ანუ ვაგრძელებ ამას და ვცდილობ რომ წამოვიდეს საბოლოო თუ პირიქით აღარ და პირდაპირ ხელმისაწვდომი. შეიძლება რომ გავიგო შეკითხვა რომ ამას თუ არ მოყვება მაშინ ველოდები და გადავდივარ მე მეტი დახმარების და ნაკლები დახმარების პრინციპზე ეს არის შენი შეკითხვა გადავდივარ თუ არა და შენ შეკითხვა ესე რომ კიდე რომ გავაფართოთ თუ ამაზე ვარს ვამბობ და გადავდივარ იმიტაციას არა რამდენი ხანი The question is about how long, for example, there's a child and we try to introduce at least to most strategy, but child doesn't really respond and we're getting to the most front all the time because something specific. How long should we try it or how many times should we try it before we change strategies? Before we change strategy to the traditional right. Progressive yes, that sounds like you need to do some most to least first, and then as soon as you can change to least to most, change to least to most. But you have a child that's maybe not responsive to prompts yet, and responsive to the lesser prompts, so that needs training first. ამ დროს ალბათ აჯობებს რომ გადმოვიდეთ პირიქით მეტი და ნაკლებისკენ და ვასწავლოთ ეს მინიშნებების გამოყენება. ხო, მაგრამ ჩემი პერსპექტივა აქ არის რომ იმ შემთხვევაში თუ არ სწავლობთ ამაზე თუ არ მოყვება მთავარი პრობლემა არის რომ გაზიარებული ყურადღების პრობლემა იმიტომ ვესწავლებ და რომ გადახვალ იმ ტრადიციულ სტრატეგიაზე ეხმარები გაზიარებული ყურადღების ხა აბა ინგლისურად გადავხადე ანუ ეს დავამატებ მაშინ მეც გადაგებას მოვახოდი ანუ უფრო სწრაფად ეფექტს აღწევ მეორე შემთხვევაში ეს ვიქრა ოღონდ ჩემთვის გაუკვირია ეს ეფექტი გაზიარებულ ყურადღებაში იგულისხმება თუ მანქანის გორების წამოყენებაზე ხო მანქანის გორებაში სათამაშო ფუნქციურ გამოყენებაზე არის ორიენტირებული it's logical that when the child is not responding, then you change the strategy and go to the progressive. And maybe. But actually, what does it mean when the child is not responding? Yes, you should look further. You should look into why they're not responding. Because is it just you don't have interesting materials? You're not, or are they not responding to the prompt? Or you should focus more on joint attention. Right, joint attention, all of those pieces, and imitation. Yes. And returning back to this progressive delay approach, would it be supportive in terms of joint attention? If you're working on that, yes. All of this is very complicated depending on the child and the intervention goals. So you need to have really clear functional intervention goals that make sense. So if the child's intervention goals are about joint attention, then yes, you should have prompting and all of that, and work on imitation that's related to those joint attention skills. And your prompting should be responsive to the child and what's happening, which strategy you use. Yes, and if you were trying to work on a pretend play skill and it wasn't working because you noticed they don't have joint attention, then yes, your intervention goal of pretend play needs to be adjusted to the joint attention. So all of those things would be. And if you were working, or if you're working on pretend play and the child has joint attention in other situations,
but you are choosing materials that they're not interested in for pretend play, that's also a plus. Maybe you are doing the wrong kind of play activity. They're interested in dinosaurs and you are trying to get them to play cars, and they could care less about cars. Yeah. უბრუნდები უკანამ progressive delays თუ დასაკეთებ, უნდა გამომდინარეობდეს case-იდან. რა არის ბავშვის მთავარი სირთულე და რა არის შენი მიზანი? რა მანდამაინც ეს მანქანის გატარება, გამოტარება უნდა იყოს თუ რამის სხვა ფუნქციური მიზანი და ასევე უნდა კარგად ხედავდე გაზიარებული ყურადღება არის აქ პრობლემა თუ არა, თუ გაზიარებული ყურადღება პრობლემა იმაზე მუშაობ და მაგრამ ასევე იმასაც უყვირდები, რომ ეს წარმატებულობა მხოლოდ გაზიარებული ყურადღების ამბავია თუ შეიძლება იმის ამბავი იყოს არაინტერესებს და სხვა თემა აინტერესებს და თუ სხვა სიტუაციებში გაზიარებული ყურადღება იქნება ისეთი რამე შეთავაზო, რაც მისთვის საინტერესოა. ინტერვენციის განსაზღვრისას მნიშვნელოვანია, რომ გავფიქრდეთ რა გვაქვს მიზანი, როგორც ახლა ვთქვათ, თუ გჭირდება იგივე ტექნიკის გამოყენება შესაძლებელია, გაზიარებული ყურადღების სწავლებისასაც და შესაძლებელი არის გამოსახული თამაშის უნარის სწავლებისასაც. უბრალოდ თუ ხედავთ, რომ ტექნიკა არ მუშაობს, კარგად უნდა გავიაზროთ, რადგან ამის უკან. შეუქერებელი სათამაშო და თამაში თუ უნარები რომელიც ბავშვია. And one thing to clarify about system of least prompts, it's actually a little bit different than least to most prompting. კიდევ ერთი რაც მინდა რომ დავაზუსტო ამ ნაკლებიდან მეტინგიშტკებისკენ სისტემის გამოყენებაში არის რომ ცოტათი განსხვავდება მეტიდან ნაკლებისკენ მინიშნების გამოყენების ტექნიკა. In least to most prompting, there are often like 5 levels of prompts, from no prompt to gesture to verbal to light physical to more physical. So sometimes you're going through a long list of things to get to the most prompt. და ამაში რა არის რომ ძალიან დიდი ჩამონათვალი შეიძლება იყოს იმ მინიშნებებს, რომელსაც გამოიყენებ, სანამ მიხვალთ მაქსიმალურ მინიშნებამდე. არანაირი მინიშნება, ჟესტის გამოყენება, სიტყვიერი მინიშნება და ეს დიდი სია შეიძლება იყოს. In system of least prompts, there are only 2 kinds of prompts. So there's level 1 that is no prompt, and in the first level of prompt, you choose a non-controlling prompt. So it's just a light prompt. And that's dependent on the child, what that would be, a gesture or verbal. And then there is one, but you don't mix it up, you just choose one. And then I kind of did it badly before. I think I was doing both with Nisa. But then the more controlling prompt for level 3, you choose one controlling prompt that's like physical guidance. So there's always just 2 kinds of prompts with SLP. ამ სისტემაში ერთი ესეთი რაღაც არის, გამოიყენება დონეების მიხედვით მინიშნება. პირველი დონის მიხედვით საერთოდ არ არის მინიშნება, მეორე დონის მიხედვით არა მაკონტროლებელი მინიშნებები არის და მესამე დონის მიხედვით მაკონტროლებელი მინიშნებებია. თითოეულ ამ დონეზე ირჩევა ერთი ტიპის მინიშნება, რომელსაც ვიყენებ ბავშვში. So this is what you saw in the video. Katie is the therapist's name. She was going faster to the controlling prompt than you might have been used to with least to most. და რაც თქვენახეთ ვიდეოში ქეთია თერაპევტი, ამიტომაც შეიძლება წავიდა ძალიან სწრაფად მაკონტროლებელ მინიშნების გამოყენებაზე, ვიდრე თქვენ წარმოიდგენდით Does that make sense? How it's a bit different? So instead of
Instead of her going gesture, verbal, like she would try the gesture, or she was trying verbal. If the verbal didn't work, she went to physical. She didn't do anything else. She just did verbal prompts. If the verbal prompt didn't work, she went to physical. On the video. Why did she went to? Because she was doing this kind of prompting procedure, and that's how you do this prompting. To choose the level of the prompt. And yes. The level of the prompt should be predefined. Yes. Am strategიაში არის მნიშვნელოვანი ის, რომ უნდა ავირჩიოთ მინიშნების დონე. ანუ რომელ დონეზე ვარ პირველ, მეორე, მესამე და წინასწარ უნდა იყოს ეს მინიშნების დონეები განსაზღვრული. ნიჭობენ გარდანის დროს არ თქვას დონეები. ნორი დონე არის, როცა არაფერს არ ხო, რაც ექსამენმა გვაჩვენა წინასწარზე არის წინასწარ განსაზღვრული და ჩვენ წინასწარ დონის შესაბამისად ვირჩევთ იმ წინასწარ განსაზღვრული ნულოვანი და როგორ თქვი, ანუ ზოგადი სახელები თქვი და ამან მაგალითები მოიყვანა. არა, უწერია პირველი დონის ნულოვანი დონის, მეორე დონის და ფიზიკური მეორე დონეში რა შექმნის. Can we go back to the levels of the prompts, or should we consider under the second level of prompts? So on the first level of independent, and then level is and then the second level you choose a non-controlling prompt that's usually gesture or verbal. And the third is physical, usually. So she in the video was using second and then third Yeah, she was using, I believe she's using verbal as the second level, and then she was using physical as the third. What about modeling? Modeling is just part of the, they're not tracking it. Yeah, they're not tracking it. You are correct. It's basically the initial instruction is do what I'm doing. It's implicit. Yeah, there's data sheets on this website. Do you want to practice it or is it too confusing? To practice. Okay. Yes, so what I would like you to do actually is, do you want to switch who is therapist and who is child to practice? Yes. Let's switch, so whoever was the child last time should be the therapist. And I would like you to do contingent imitation still.
But now add this system of least prompts. If the child is not imitating you, do a non-controlling prompt, and then if they don't follow the non-controlling prompt, do the physical prompt. Okay? თავიდან რაც იყო თანმიმდევრული იმიტაციას იმ შემთხვევაში თუ ბავშვი არ მოყვება იმიტაციაში მერე გადადიხარ ამაზე ჯერ ნულოვანი მინიშნება მერე ვერბალური გესტური მინიშნება და მერე უკვე ფიზიკური Let's discuss for a minute and then take a break. Okay, yes. We managed to have both roles the first time, and we did the same thing. My child was able to imitate, but this time I was weird and like. What else? What was different this time with the prompting? I was thinking about my child with whom I'm working, which prefers to play by himself. და როდესაც თერაპევტმა დაიწყო მანქანის არება და ცდილობდა ჩემს ჩათვლას, მე მინდოდა რომ ჩემთვის ყოფილიყავი, მიუხედავად იმისა, რომ პირველ ჯერზე ეს ნულოვანი რაც იყო და ის თავისუფლად თამაშობდა, მე ყურადღებას არ ვაქცევდი, მაგრამ როგორც კი თქვა ფიზიკურად ცდილობდა, რომ ჩემს რეალურად ჩემს სივრცეში შემოიჭრა და მანქანის არება დამოწმდა, ძალიან გავღიზიანდი და საერთოდ დავაგდე ეს მანქანა. ზუსტად ის გავაკეთე, რასაც ბავშვი აკეთებს ხოლმე. დავაგდე მანქანა და მე სხვანაირად დამინტერესდი. ერთადერთი ამ პროცესში სასიამოვნო იყო, მაგრამ შემთხვევით თქვი გამიგზა ბორბისკენ, რომელიც სატრიალებდა და რა თქვა, რომ აიმე რა მაგარია, რომ თუ რა მოკეთ შეეხება იყო, ერთადერთი მომენტი იყო, რაც მომეწონა და სხვა შემთხვევაში გამაგიზიანა საერთოდ აი ამ ფიზიკურმა დახმარებამაც ის რომ თქვა, მაიძულება ეს მანქანა მეტარებინა და მოკეთ ძალიან მეწონა ამ ბავშვის გამარებაში და გავიგე. I was trying to speak to that. Try to understand what's happening with him because I felt that I didn't like what happened. We approached it where they with the truck and I throw it away and I wasn't interested to play with the car anymore and I started to use a different object. And one thing I liked that the servant commented on the wheel of the car and she kind of praised me somehow. And that was the only moment I liked. Okay. Otherwise I didn't like information when she allowed me to play the Okay. Anything else? Yes. Squishies. Bavshvi, Tabo was a child. იმ ჩემი მევაკეთებდი იმიტაციას და ველოდებოდი რით დაინტერესებდა და შემდეგ ისე გავართულეთ პროცესი, რომ
დასწავლოთ, შემოვიტანეთ ამ მცირე იმიტაციებით და ისე თაკო როგორც ბავშვი თვითონ რეაგირებს, როგორც მიხვდა, როგორ დაისწავლა ტაშის დაკვრა, ყურში და ასე შემდეგ, ალბათ ყველაფერი ამის გამოყენებით. ანუ ეს პროცესი ისე წავიდა ერთიდან მერეზე, რომ ერთ-ერთი ვერ ვხვდით საიდან სად გადავიტანოთ. I started my child and we didn't realize how we impacted something Great. Anything else? Or any questions? So we will talk about the Tucker the Turtle strategy next, and if we have time for the other strategies, we will talk about them, but if we don't, we will talk about them on February 2nd. I always have the problem of preparing too many things, so it's normal. Okay, so Tucker the Turtle is a very different kind of approach than what we've just been talking about. It is an approach when there is an intervention goal for a child to understand how they're feeling and how to respond to having really big feelings. I thought of this one because I know sometimes you have children with autism or other diagnoses that might need help or have an intervention goal around identifying how they're feeling and learning how to calm themselves down. So in this approach, it uses a lot of different components with a story, with scripts, with visuals to teach children how to identify that they're having a big feeling and how to calm down from the feeling. And there are things like the puppet you saw in the picture and this song Tiny Turtle. Here, Tiny Turtle is learning how to calm down himself. And there are a lot of different versions of all of these things, and that children are just listening to a story, they're seeing the visual, or they're doing, like with this tiny turtle, they can do motions with it. So Maka is going to talk about how she has used this with children and show you some of the materials.
როგორ დავეხმაროთ ბავშვებს სიბრაზის გაკონტროლებას და წვენის დაწყებაში. ეს კურს ტექნიკის სწავლება პირველად დაინერგა 2016 წელს 4 წლიან ასაკის ჯგუფში, სადაც იმყოფებოდა 45 ბავშვი. და ბავშვებს ვასწავლით, როგორ ემართა ფრაზი აგრესიის გარეშე და როგორ გაეკონტროლებინათ იმპულსები და როგორ დაესახელებინათ თავისი ემოციები. ვიყენებდით ვიზუალურ მასალას, ასევე ვიყენებდით ჩვენი ბაღის ცოცხალ კურს მობინადრეს, რომელიც საკმაოდ დიდ ეფექტს იწვევდა ბავშვებში, იმიტომ რომ როდესაც შეეხებოდნენ ბავშვები და კუფრაზდებოდა, იკეტებოდა თავის ბაკანში და როდესაც მშვიდდებოდა, გამოდიოდა ბაკნიდან და იწყებდა მოძრაობას. ეს იმას ნიშნავდა, როდესაც ოფრაზდებით, როგორ უნდა მოქცეულიყავით და როგორ გავეკეთებინათ ჩვენ პირადად უფროსებს, ჯერ მოდელირება გავეკეთებინათ და შემდეგ ბავშვებს როგორ გაეკეთებინათ აგრესიის გარეშე. რატომ არის სოციალურ-ემოციური უნარები მნიშვნელოვანი? ეს არის შეიძინონ მეგობრები და იყვნენ წარმატებულები ცხოვრებაში, ამოიცნონ და მართონ თავიანთი ემოციები, განემტკიცონ თავდაჯერებულობა და თვითშეფასება, გადაჭრან კონფლიქტები უფრო ადვილად და ნაკლებ აგრესიულად, თავიდან აიცილონ თანატოლების გარიყვა და უკეთესი შედეგი გქონდეს სწავლაში. თუ ჩვენ ამ ჩამონათვალს მივყვებით, ეს იმას ნიშნავს, რომ თვითონ ბავშვი დამოუკიდებლად შემდეგ მომავალი ცხოვრების ეტაპზე გადასასვლელად ჩვენ ავართ გამშვები დაწესებულება და სკოლა არის მიიღები დაწესებულება, ჩვენ უნდა გავუშვათ ეს ბავშვები სკოლაში და შემდეგ როგორ მართონ ეს ემოციები მომავალ ცხოვრებაში, ჩვენს დაუხმარებლად, დამოუკიდებლად, იმიტომ რომ რასაც ჩვენ ბავშვი ვასწავლით, შეიძლება ეს არ ინერგებოდეს სკოლაში, მაგრამ შეეძლოთ მათი გამოყენება. ბავშვები ყველაზე კარგად სწავლობენ, როდესაც მშვიდად არიან ჯგუფში, ვასწავლით ბავშვებს როგორ უნდა მართონ ფრაზი აგრესიის გარეშე, მათ შეუძლიათ ხელები შემოიყვიონ სხეულზე, რომ არ მისცეს სხეულს მოქმედების საშუალება. ამ დროს კიდევ ვეუბნებით, როდესაც გაბრაზებულები არიან, დაიდონ ხელი ქურდზე, ეს იმას ნიშნავს, რომ ადამიანი კონტროლს კარგავს, როცა ფრაზდება და როგორ მართოთ ეს ჩვენი ფრაზი აგრესიის გარეშე, რომ არ დავაზარალოთ როგორც საკუთარი თავი, ისე ჯგუფის წევრი. კურს ტექნიკა სიბრაზის მართვის სასწავლებლად პირველად მოზრდილებში გამოიყენეს, შემდეგ ეს გამოიყენეს სასკოლო ასაკის ბავშვებში და შემდეგ დაინერგა სკოლაგელი ასაკის ბავშვებში. კურს ტექნიკის ძირითადი ეტაპებია სიბრაზის გაცნობიერება, იფიქრე შეჩერდი, შეძრობა ბაკანში, სამჯერ მათ ჩასუნთქვა, ფიქრი დამშვიდებაზე და დაძლევაზე, მე შემიძლია დამშვიდდე, მე კარგად ვაბარებ პრობლემას და მივიღო სწორი გადაწყვეტილება და ვიფიქრო მდგომარეობის გამოსწორებაზე. შემდეგ ვისაუბრებთ, როგორი კლუბ მოსწონთ მეგობრებს, როდესაც მასთან ერთად თამაში უნდათ. კურს ტექნიკის უზრუნველყოფილი აქტივობებია სუპერკურს დაჯილდოება, როგორ გააკონტროლა და მართა ფრაზი და იმპულსები ბავშვმა და აქედან გამომდინარე ჯილდო შეიძლება იყოს კურს სამაჯური, შეიძლება იყოს გამოძილწილი კუ, შეიძლება იყოს კაკლის ნაჭუჭისგან დამზადებული კუ და ეს შეიძლება ეს სამაჯური და ნაძერწი და ნამუშევარი, რომელიც ბუნებრივ მასალასაც ვიყენებთ ამასთან ერთად, სახლშიც კი წაიყვნენ ბავშვებმა და ვატანთ. და ძალიან სიხარულით ერთვებიან ამ პროცესში. ყელსაფამი კურსძალა. პლასმასის კურს ყელსაფამი გადაეცემა იმ ბავშვს, ვინც შეძლოს სიმშვიდის შენარჩუნება სიტუაციაში, რომლის დროსაც უნდა გაფრაზებულიყო. ამასთან ვიყენებთ როგორც წყნარ სივრცეს, ასევე ვიყენებთ კარავს. არის სამნაირი კარავი გვაქვს, არჩევანის საშუალებას ვაძლევთ, სად უფრო წყნარად შეძლებს ბავშვი დამშვიდების საშუალებას. შემდეგ ჩანს სურათზე, როგორ ათავსებს ბავშვი, როდესაც კარავიდან გამოდის კურსქილაში კურს ბარათს და შემდეგ შეუძლია ასევე არჩევანის საშუალებას ვაძლევთ, სხვადასხვა ზომის პლასმასის კუ გვაქვს, შეიძლება იყოს ეს ქაღალდისგანაც დამზადებული და შემდეგ ჩამოიკიდებს ამ კურს ყელზე და დღის ბოლომდე იქნება კურს ლიდერი. კურს ტექნიკის სწავლება ეფექტურია კურს სათამაშოს გამოყენებით, როდესაც მიესალმებიან ბავშვები კურს ამ დროს
გადაусმებენ თავზე ხელს, შეუძლია კიდევაც გამოიყენონ და თვითონ შეძლონ ამ კურს სათამაშოს მორგება და მოყვნენ რაიმე ამბავი, რომელიც ნაცნობი სიტუაცია არის ჩვენ გარემოში და ჩვენ ჯგუფის სფეროში, რომელიც ხშირად შეიძლება ხდება რა თქმა უნდა, იმიტომ რომ სადაც 55 ბავშვი არის ფრაზის მართვა და როგორ მართოს ეს ფრაზი ბავშვმა აქედან გამომდინარე შეუძლია თვითონ გამოიყენოს სათამაშო და თვითონ გააკეთოს ბავშვებში ესა თუ ის სცენარი. თავიდან როდესაც კურსს ვაწყობთ ვიყენებთ ვიზუალური მასალის გამოყენებას, როგორ უნდა მართონ ფრაზი, კურს შეუძლია კურს ძალიან მოსწავლე ტიპის სკოლაში მეგობრებთან ერთად თამაში, ასევე ზოგჯერ ისიც ხდება რომ კუ ძალიან ბრაზობს, როცა კუ ბრაზობს ის უყვირის მეგობრებს, უტყავს ხელებსა და ფეხებს, ამ დროს შეიძლება მეგობრები გაფრაზდნენ და ძალიან ეწყინოთ. კურს შეუძლია იფიქროს სწორ გადაწყვეტილებაზე და მდგომარეობის გამოსწორებაზე, შემდეგ შეუძლია ბაკანში შევიდეს და მეგობრებს მოსწონთ ისეთი კუ, რომელიც სხეულს იმორჩილებს, თავის ხმას იმორჩილებს და ასევე იღებს სწორ გადაწყვეტილებას ან მიმართავს დახმარებისთვის მასწავლებელს. ამასთან ერთად ეს ბარათები მოთავსებულია პრობლემების ყუთში, სადაც შეუძლია ბავშვმა თუ რამე ვერ გააკეთა თვითონ სიტყვიერად, გამოიყენოს ვიზუალური ბარათები და სთხოვოს მეგობარს ან მოაყაროს პრობლემა უფროსის გარეშე. თუ უფროსის დახმარება სითხოვს, მაშინ ვეუბნებით, რომ რა შეიძლებოდა გამოგეყენებინა, რომ ვაფიქრებთ ბავშვებს თვითონ იფიქრონ, თვითონ გადაწყვეტონ პრობლემა, თვითონ მოაგვარო, ოღონდ ჩვენი მცირედი დახმარებით, უფრო მეტად ვიყენებთ ხარაჯოს პრინციპს. ამ სურათზე ხედავთ, როგორ ყვება, აქ ყვება ბავშვი ერთ-ერთ ამბავს, როგორ დაუნგრიეს კოშკი და როგორ ეწყინა და რა შეიძლებოდა გაეკეთებინა სხეულის გამოყენების გარეშე, როგორ მოეგვარებინა პრობლემა. კურს სამახსოვრო ქილა, ჯგუფში გვაქვს კურს სამახსოვრო ქილა, ასევე გვაქვს პლასმასის კუების კოლექცია, როგორც გითხარით, თავსდება კურს სამახსოვრო ქილაში კურს ბარათები და შემდეგ, როდესაც გარკვეული დრო გავა, შეიძლება 1 თვე, მაქსიმუმ თვე ნახევარი და ჯგუფი გადაიხდის კურს დაბადების დღეს, როგორ დავწილიეთ პრობლემები და როგორ შევამცირეთ ფრაზი და როგორ ვაკონტროლეთ ჩვენი იმპულსები. როდესაც ბავშვი გაბრაზდება და მართავს თავის ბრაზს და კი გამოდის და ნაგდებს კურს ქილაში და შემდეგ შეუძლია გამოიყენოს კურს მედალიონი. ეს არის კურს გროვა, ჯგუფში გვაქვს კურს ფორმების დაჭრილი ქაღალდების მარაგი, როცა ბავშვები ახერხებენ სიმშვიდის შენარჩუნებას რთულ სიტუაციაში, ფორმაზე ვაკრავთ დაჭრილ კურს, რომელიც კედელზეა განთავსებული და კურს სურათის ქვევით შეგვიძლია ბავშვის სახელით დავაწეროთ. საბოლოოდ ვზეიმობთ კურს დღესასწაულს. კურს აღება ხდება ასევე ვთქვის სახლშიც და როდესაც ეს ერთ-ერთი სიტუაცია იყო და ბავშვმა სახლში კუ მიიტანა და ძალიან აქტუალური მშობლები რა თქმა უნდა რომ მოყვა ბავშვმა ეს სიტუაცია, როგორ მართა ბრაზი ჯგუფში და როდესაც შეესწრო შემდეგ მშობლების კონფლიქტს ბავშვი, მან ასწავლა რომ გაბრაზება არის ბუნებრივი მოვლენა და შეგვიძლია ისმართოთ აგრესიის გარეშე და ასწავლა როგორ უნდა შემოიქმნოს სხეულზე ხელები, რომ არ ვიცის სხეულს მოქმედების საშუალება. გაგრძელება უფრო საინტერესო იყო, როდესაც მშობლები დაბრუნდნენ საბავშვო ბაღში, ბავშვმა აჩვენა თუ რას ვაკეთებდით, როგორ ვაკეთებდით, რა ხოდა ვიზუალური ბარათები გამოსაყენებლად და მოდელირება გააკეთეს სახლში და წლის ბოლოს უფრო კარგი შედეგი იყო, იმიტომ რომ მშობლებს აქვს თავისი ჯგუფი შექმნილი და ამ ჯგუფში აზიარებდნენ ამ მეთოდს და საკმაოდ ბევრი მშობელი ჩაერთო კურს ტექნიკის ფრაზის მართვის ტექნოლოგიაში, ასე რომ ვთქვათ. ანუ ეს ერთ-ერთი ჩვენი მშობლების ჩართულობა და კომუნიკაცია. კიდევ ერთ-ერთი სხვა კიდევ ბევრი მრავალი. ეს არის კარგი მანერების ყუთაც ვიყნებ პროსოციალური ქცევიდან და ძალიან გვეხმარება კარგი მანერების ყუთი ჩვენი პროგრამიდან გამომდინარე.
ასევე კუსკილას და ემოციის ბარათებს ვიყენებთ, თუ არ უნდა რომ ბავშვმა გამოიყენოს კარავი, შეუძლია ემოციის ბარათები გამოიყენოს და ბავშვს როგორ ხასიათზე და შემდეგ ვეხმარებით როგორ მართოს ესა თუ ის ემოცია აგრესიის გარეშე. ასევე ეს არ არის მარტო ჩემ ჯგუფში დანერგილი, როდესაც დაინერგა სხვადასხვა ჯგუფებშიც გავრცელდა ეს მეთოდი და შეიძლება ეს არ იყოს კიდევ თქვი კარავი და ეს იყოს ფარდის რაღაცა წყნარი სივრცე, წყნარი ადგილი, სადაც შეუძლია ბავშვმა იფიქროს სწორ გადაწყვეტილებაზე და მდგომარეობის გამოსწორებაზე, როდესაც ბრაზდება და როგორ აკონტროლოს თავისი იმპულსები. ეს არის ერთ-ერთი ჩვენი ბაღის ჯგუფი. ანუ როგორ თამაშობენ ბავშვები გუს სათამაშოების გამოყენებით, ასევე გვაქვს თეატრალური კუთხე, სადაც შეუძლიათ ბავშვებმა გაითამაშოს სხვადასხვა სცენარები და ამასთან ერთად ჩართონ გუს სათამაშოც. ეს არის, როდესაც შავ-თეთრი ვერსია აღმომაჩნდა და დარჩენი დამეკარგა, ასე რომ ვთქვათ, წაიშალა. და ეს არის პირველად, როდესაც დაინერგა ჩვენ საბავშვო ბაღში გარემო ვაღიაროთ, რომ არა შესაბამისი იყო. არ იყო ცენტრებად დაყოფილი ჯგუფები და ავეჯიც არ იყოს სათანადოდ მოწყობილი ჯგუფში და არ გვაძლევდა იმის საშუალებას, რომ უფრო კარგად და აგრესიის გარეშე ემართათ ბავშვებს ემოციები, მაგრამ ზუსტად ამ ჯგუფში დაინერგა ამ სიტუაციაში და ამდენ ბავშვი 55 ბავშვი დაინერგა და იქაც გამართლებული მეთოდია და მე ვფიქრობ, რომ ჩემი პრაქტიკიდან გამომდინარე, როგორც გამართლებული, ასევე წარმატებული პროექტს დავარქმევდი და დღემდე გრძელდება კურს ტექნიკის მართვა ჩვენ საბავშვო ბაღში და სადაც დაინერგა და რომელ ჯგუფშიც დაინერგა სხვადასხვა ასაკობრივ ჯგუფში, რა თქმა უნდა, წარმატებულად მიმდინარეობს და არის ხანგრძლივი პროცესი. ვერ ვიტყვი, რომ ეს პროცესი ერთთან ორ თვეში მოგვარდება, ამას უნდა ნაბიჯ მიყოლა ხშირად და ასე ვთქვათ, ვიდეო თვალის მოვალეობასაც უნდა ვასრულებდეთ და ვასრულებთ კიდევაც, იმიტომ რომ იქნება პრობლემა, სანამ გამწვავდება, სანამ უნდა ჩავერიოთ, თუ თვითონ ვერ აგვარებს ბავშვი მსგავს სიტუაციას. ხშირად ამოყვავს, რომ გაზაფხულობით გამოდის ხოლმე ჩვენი ეზოს ბინადარიკო, შიდა ეზოში ბინადრობს და გაზაფხულობით გამოდის და ხშირად ამოყვავს ჯგუფში ან ჩვენ სტუმრობთ ეზოში და ვათვალიერებთ და ასევე ვყვებავთ ჩვენი ბაღის ასაზრდელები, თავს ვნახავთ მასზე. ასევე ვიყენებთ მარტო კურს ტექნიკასთან ერთად ასე ვგრძნობ მე თავს დღეს ემოციის ბარათები არის, რომელიც თუ არ მინდა რომ ვთქვათ შევიდე ბაკანში, ამ დროს შეიძლება გამოვიყენო ემოციის სახეების გარდა კიდევ სხვა ბარათები და ჩემი სახელით ავამაგრო იმ ემოციას, რა ხასიათს ეწვა და რა ემოციასაც განვიცდი და შემდეგ ამ ემოციას ვიკითხებით რატომ, როგორ და თვითონ ბავშვებს კიდევ და კიდევ ვაფიქრებ და ვაძლევთ იმის საშუალებას, რომ თვითონ ისაუბრონ თავისი ემოციის შესახებ. ან თუ არ უნდა საუბარი, მაშინ ვაძლევთ დროს დამშვიდდეს და დამშვიდების შედეგად უფრო კარგად ჩამოაყალიბებენ და აზრსაც და ემოციასაც უფრო კარგად გაეყვებიან თავის ემოციებში ბავშვები და საუბრობენ თუ რატომ იყო ესა თუ ის ემოცია მათთვის მიუღებელი ან მისაღები. მე განახილეთ ახლა პრობლემების მოგვარების ხუთს, სადაც კედელზეც გვაქვს გაკეთებული და ასევე ხუთიც არსებობს, თვითონ ეძებს ბავშვი და ეს იმას ნიშნავს, რომ თვითონ ფიქრობს, რა ემოციას გრძნობს, რა არის, როგორ აკონტროლოს იმპულსები და რომელი ბარათი იქნება მისთვის მისაღები და გამოსაყენებელი. თუნდაც რომ უთხრას ბავშვს, რომ მათხოვე, ან თუ შეიძლება ერთად ვითამაშოთ, ან გთხოვ გაჩერდი, ან ნებისმიერ ისეთი ბარათი, რომელიც მას იმ წუთში სჭირდება. სიტყვიერად რა თქმა უნდა ვეპარუნებაც გადასცემს და ასევე იყენებს ვიზუალურ ბარათებს. ვიზუალური ბარათებთან ერთად თუ ვერ ახერხებს ბავშვი, მაშინ ჩვენ მივყვებით და ჩვენ ვაკეთებთ მასთან ერთად, ანუ მოდელირებას ვუკეთებთ. თუნდაც ის რომ ჩვენი ბაღი ორიენტირებულია და ჩართულია ინკლუზიურ განათლებაში 2009 წლიდან და ყავს თითოეულ ჯგუფს
ხუთი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვი, რომელსაც მასთან ერთად ხდება ამ ტექნიკის დანერგვაც და სწავლებაც ნაბიჯ რა თქმა უნდა და მათ უფრო მეტი დრო და ხანგრძლივობა სჭირდებათ, რომ დაეუფლონ ამ მეთოდს. ეს არის ბავშვები, რომლებიც თვითონ იყენებენ ბარათებს დამოუკიდებლად. ანუ ამ ტექნიკასთან დაკავშირებით მაინტერესებს ბრაზის მართვის შემთხვევაში ამდენად სწორი სტრატეგია ამ ემოციების ასე ვთქვათ შეკავება და ასე ვთქვათ დაბლოკოსობა და ამდენად სწორი იქნება ამ ემოციების ამ ტიპის შეკავება და მე არ გამოხატვა. ამ დროს თუ არ გასწავლეთ ბავშვებს ემოციის შეკავება გადავლენ ფიზიკურ ქმედებაზე და ზუსტად ფიზიკურ ქმედებაზე რო არ გადავიდეს არ დააზარალოს მეგობარი და თუნდაც კუთარი თავი, ამ დროს ვაძლევთ რომ ზუსტად როდესაც ხელებს შემოიყვებს სხეულზე თავის თავს ეუბნება, მე შემიძლია მოვაგვარო პრობლემა, მე კარგად ვაგვარე პრობლემას და თავის თავს ესაუბრება. ემოციას კი არ ვიკავებ. რას ვიკავებ? სხეულს. ნაცნობიერებს და სხეულს ვიკავებ. სოციალური და ამ დროს ზუსტად ესაუბრება თავის თავს, რომ მე კარგად ვაგვარე პრობლემას, მე შემიძლია პრობლემა მოვაგვარო აგრესიის გარეშე და თავის თავს დამშვიდებისკენ მოუწოდებს. Ačko, već am tehnikაში არის ერთი დაშვება, რომ ბავშვს შეუძლია იმპულსის შეკავება და შეუძლია არარეაქტიულ ქმედებაზე გადასვლა და მაგის სწავლება არის სხეულის გამოყენების გადავადებით. ან მაგას ასწავლიან ამ ტექნიკაში იმით რომ რეაქტიულ ქმედებაზე არ გადავიდეს და ჩაიგეთოს ვაკანში. ხვალე ჩვენც წავზელი ვარ ტაქტიკოსები ვარ და მართლა ისეც რომ დაგწევს რომ გონია რომ ემოციას კი არის გავს პირიქით ჩვენ მასწავლით ემოციის სახე მართვას რაზმი შენ გაბრაზდი და ამას მასახელებს მიყვარს აი შენ გაბრაზდი გაწიფდი მუშტები შეკაი და ასე შემდეგ ახასიათებს თვითონ და როგორ უნდა ისწავლოს მე ეს ბრაზი როგორ უნდა მართოს და სწორი მიმართულებით წავიწყურო იმპულსები აკონტროლოს ხედები დაიმოჩილოს და სხვა ამ დროს ეუბნებით რომ მე ვცეგარ რომ მუშტები გაქვს შეკრული შეიძლება მესაუბრო და დაგეხმარო მე მინდა რომ შენ დაგეხმარო თუ უნდა რომ დაეხმარო კი ბატონო თუ არ უნდა რომ დაეხმარო მაშინ ეუბნებ რომ მე გაცდი აძლევ დროს რომ დამშვიდდეს დაწყნარდეს და ამ დროს როდესაც მშვიდდება და წნარდება რა თქმა უნდა ფიზიკურ ქმედებაზე აღარ გადავა იმ წუთში თუნდაც როცა ბრაზდება ფიზიკურ ქმედებაზე გადავა თუ არ ისწავლა იმპულსების შეკავება როგორც ეს როგორ ხდება ხოლმე რაღაც პრეკურსორს ხედავთ რომ აი რაღაც შეიძლება ახლა მოხდეს დაიძაბა ეს თქვით თუ ჯერ რაღაც ჩხუბია დაუშვათ და მე რომ მიდიხარ და მე შეიძლება წამიერად მოხდეს ის რომ დიახ წამიერად ხდება შეიძლება ბავშვმა აშენა კოშკი და მეგობარი მივიდა თუნდაც შემთხვევით დაეჯახა და დაუღრია რა თქმა უნდა გაბრაზდება თუ ის მეგობარი ეტყვის რომ ბოდიში მე შემთხვევით მომივიდა და შემიძლია დაგეხმარო და ისევ ავაშენოთ ერთად მაშინ იქ რა თქმა უნდა არ იქნება ეს ჩხუბის კონფლიქტი მაგრამ თუ დაუღრია მიზანმიმართულად და გაიარა და წავიდა ამ დროს შეუძლია ბარათი გამოიყენოს და აი ამ დროს როგორ შეიკავებს ემოციებს და იმპულსებს ბავშვი და როგორ გააკონტროლებს თავის ბრაზს და რას გამოიყენებს ზუსტად ამის არჩევანის საშუალებას ვაძლევთ. იმიტომ არის ამას
წინასწარ ვასწავლით, რა თქმა უნდა, მშვიდ სიტუაციაში კურს თორჭინების გამოყენებით. მშვიდ სიტუაციაში უფრო კარგად სწავლობენ ბავშვები, იმიტომ რომ როცა ბავშვი აღევლებულია შეიძლება არც კი მოგისმინოს იმ დროს და ამიტომ ჩვენ ვასწავლით, როცა დამშვიდებულები ვართ და რა უნდა ვაკეთოთ ამ დროს და თვითონ ასახელებენ ბავშვები სხვადასხვა სტრატეგიებს, სხვადასხვა მაგალითებს, აი ამ დროს როგორ მოიქცა, ან როგორ მოიქცება, ან გავითამაშებთ რაიმე პატარა სცენარს, თქვენ როგორ ფიქრობთ ამ დროს, თქვენ როგორ მოიქცეოდით, იქ სულ არ ვასახელებთ არც ბავშვის საფეს, არც თვითონ არის გათამაშება პატარა სცენარის და ამ დროს უკვე ბავშვებს რადგან ვაფიქრებთ როგორ მოიქცევიან, მსგავს სიტუაციაში თქვენ როგორ მოიქცეოდი და ახსენდებათ ბავშვებს როგორ უნდა მოიქცნენ, როდესაც ბრაზდებიან მსგავს სიტუაციაში. ელიზაბეტმა რაც თქვა ორივეო, ან წინასწარი სწავლებაც არ მნიშვნელოვანია სიტუაციაში, როცა არის იმ მომენტში რო ასწავლო ამ ტექნიკის გამოყენება. და სიტუაცია როცა ხდება, იმ სიტუაციაშიც თქვათ დაავიწყდა ბავშვს, თუნდაც ვერ გაიხსენა რა შეიძლება გააკეთოს და თუ მივცეთ საშუალებას რომ იფიქროს ამ დროს და ვერ აკეთებს, ამიტომ ვართ ჩვენ იქ რომ უნდა დავიხმაროთ და ვასწავლით ეხლა ნაბიჯ რა უნდა გაეკეთებინა და როგორ უნდა ემართა პრესი. მანანა დაასრულეთ, რომ დავამატეთ პრევენციის მიზნით, როგორც ჩვეულებების ხაპარი, ისე შეგვაქვს სვეტკრის სკოლაში და მიუხედავად პროფესიას ღალვის პერსონაჟებით და ასე შემდეგ და ამას ვაკეთებ ყოველ დღე, ყოველ დილის წრეზე და უკვე იმდენად შეისის ხორცერენ ამ ყველაფერს ჩვენი გამოყენება აღიჭირებათ ისი აგვადებს რას. ანუ ეს ყველაც მოყევით ყველაზე კარგ შემთხვევაში წარმოგვიდგება განხორციელებული кейსები, ახლა მაგრამ როდესაც არის თქვა, რომ ბავშვი, რომელიც ძალიან კარგად აცნობებს დამშვიდებულზე, რომ გაბრაზდა, თქვა, ძალიან კარგად აღიქვამს ყველაფერს, მაგრამ აი იმ დროს, როდესაც არის თქვა, მდგომარეობაში ვერ აკონტროლებს ემოციებს, აი ეს ტექნიკა და თქვათ დაარტყა ბავშვს ასე მაშინ კითხვას დავაზუსტებ, აი თქვა ყველაზე ცუდ შემთხვევაში რამდენი ხანი შეიძლება გაგრძელდეს, რომ თქვა პრობლემად მანიცის ეს კურს ტექნიკა, მაგრამ უშუალოდ იმ მომენტში შეძლოს საკუთარი ემოციები ძალიან კარგად იცის, როცა მშვიდდება, ისე კარგად შეაფასებს თავის მოვლენას, რომ რა ვიცი, დისერტაციას დაწეს, მაგრამ იმ მომენტში ვერ ახერხებს და ვერ აკონტროლებს. და გადადის ფიზიკურ შეკავას. დავაზუსტებ მეც, როდესაც ჩვენ ამბობ, მან კარგად იცის, რომ გაბრაზდა, ეს ისეთ ბავშვზე ლაპარაკობს, რომელმაც იცის აი ეს გაცნობიერება. ერთი არის, რომ გაცნობიერებულად იცის, რომ ეხლა რა მოხდა გავბრაზდი, ერთი გაცნობიერება ეს არის. მაგრამ გაცნობიერების და ცოდნის მეორე დონეა, როდესაც იცის, რომ მე როცა ვბრაზდები, ამ დროს მნიშვნელოვანია, რომ ამაზე დავიწყო ფიქრი და მანამდე რომ ბრაზდები, თქვა რომ მე გაბრაზებული ვარ, ჩემი ხელები, ან ჩემი ხეული მოუგოჭო და წავიდე ბაქანში, ამაზე ვიფიქრო და გადავწყვიტო, რისი გაკეთება შემიძლია. ორი სხვადასხვა ცოდნა, ერთი არის, რომ მაგ ცნობიერება იმაზე რომ გავუბრაზდი და რაზეც მაკალაპარაკობს, ეს არის სტრატეგიების პაკეტი, ხო და შენ რომელ შემთხვევაში გავაპარაკებ? აი ხლაც მომასწრდა, მე ძალიან გავუბრაზდი მაჭრეს, მაგრამ პროტესტი და აგრესია მოდის, რომ არ მიდახელებს, ესე არ ვიცავ. ამიტომ საშუალებას ვაძლევთ ნუიზავს ხელებს ასე მოწოდოს წყნარი სივრცე ნებისმიერი ან გამოიყენოს პარათი ან ემოციის სახეები ან როგორ გძნობ ფლამეთას თუნდაც თავისი სურათი ან არჩევანის საშუალებას ვაძლევთ რამდენიმე არჩევანის საშუალებასთან ერთად გამორიცხულია ერთ-ერთი არჩევანი არ აირჩიოს ბავშვმა ის რომ ზუსტად მაინც იმ მიზანზე გავდივართ რა მიზანიც არის ის ხელების შემოხვევა სხეულზე მაგრამ აგრესიას მაინც არ გამოვხატავთ თუ აგრესია გამოხატავ ასახელებთ რომ მას ტკივართ ხომ ნორტყა ანუ იმ აგრესიას ასახელებს ბავშვი რაც იგრძნო იმ წუთში მოწინააღმდეგის მხრიდან ახსენი კარგად თხოვეთ რაც უნდა დაიჭირო თამაში არის ძალიან დიდი სამუშაო იმაზე რომ თვითონ აკეთებს არჩევანს რომ დაიმშვიდოს თავი. აი ეს ამის სწავლება არის მნიშვნელოვანი ამ კურსის კონტროლის ჩაშენებაში. შეიძლება იყოს რომ რა იძლევა დავშვიდიო. რა ეხმარება რომ ისი გადაწყვეტილება გაბრაზების შემთხვევაში მიისცეს თავის თავს შესაძლებლობა რომ დამშვიდდეს და მიიღოს უფრო შესაფერისი გადაწყვეტილება.
მისი დამატებაც მინდა ეს არის, რომ თვითონ ბავშვებიც ახსენებენ იმ დროს, როგორ შეიძლება მოქცეულიყო და როგორ შეიძლება მოიქცეს. 60 წლიან ასაკი როცა ვიყავი მესამე წელია, რაც ამ ბავშვებთან მუშაობ და ვიტყვი რომ წელს ვისვენებ, იმიტომ რომ თვითონ მართავენ ემოციას და ჩემი ჩარება საჭირო არ არის, ძალიან მცირედი. 60 წლიანი აყვანი ახლა ყავს 5-6-იანი. სასკოლო მსავა 3 წელია რაც მუშაობ. ანუ ხანგრძლივი პროცესი ეს არ ხდება ერთ კვირაში და გააჩნია ბავშვსაც, სულ ამას ვიცახი, შეიძლება ბავშვმა უფრო ზოგმა უფრო ადვილად აღიქვა, ზოგმა უფრო ნაკლებად და უფრო მეტი დახმარება დაჭირდეს აღრძევის, ვიდრე თვითონ დამოუკიდებლად შეძლოს იმპულსების გაკონტროლება და ბრაზის მაგდა. თვითონ გაახსენდება, იმიტომ რომ ახსოვს ამ ბავშვს. ფიქრის აშუქებას ვაწვდით. ანუ ვერბალურ მინიშნებებზე რომ შევგავდასდი ეხლა რა შეგვიძლია რომ გავაკეთო. წეღან რაც გაიარა ელიზაბეტმა და იქ შემთხვევაში შეიძლება ეს იყოს მისამე ანუ ფიზიკური დახმარება, რომ მასთან ერთად მიდიხარ კარავში. ანუ ეხლა ისეთი გადარეულია რომ ხელფეხს იქნებს უბრალოდ ფიზიკურად დახმარებით, უბრალოდ მანამდე ზოგიერთ შემთხვევაში ვიღაცასთან შევდავდეს ვიღაცასთან არ. ან მოდის ბავშვი და მეუბნება, რომ დამეხმარე პრობლემების ყუთში მოუწებნო ის, რაც თვითონ უნდა შესაბამისი ბარათი და იყენებს აღწერის დახმარებას, ესეც მიღებული მომენტი და ჩვენთან ბუნებრივი. ანუ ის, რომ თუნდაც თვითონ მოაგვარა პრობლემა აღნიშნავს იმას, რომ რა კარგი ეტაპში და უბრალოდ ზუსტად იმას ვახმოვანებთ, რომ თვითონ შეძლო იმპულსების გაკონტროლება და ბრაზის მართვა და ამ დროს რას ვაკეთებთ, რას იღებს ჭირდოს ბავშვი. ჭირდოს სახით ეს კუსბარად იქნება, მედალიონი იქნება თუ სხვა დანარჩენი, რაც იყო ჩამონათვალში. იმიტომ რომ სტატისტიკა კუსკილაზე და ხშირად გიწევს დაბადების დღის გადახდა. თუ გჭირდებათ იმის გარკვევა, როგორ შეიძლება რომ ეს ერთი-ერთზე გადასცეს ბავშვთან. They want to ask it out. Sure. But before asking it out, maybe you would like to add how to do it face to face or no? I mean, you just don't have some of the peer modeling. That's the benefit of doing the classroom, but the teaching strategies are the same. სწავლების სტრატეგია ერთ-ერთი ზუსტად იგივე არის. ერთადერთი რაც არ აქვს ამ შემთხვევაში თანატოლი მოდელები არ აქვს, რომელიც შეიძლება ხელი შემწყობი იყოს ამ ტექნიკის დანერგვაში. ამ პროცესში არ აქვს თანატოლი მოდელი. ამის შესაძლებლად აი კაშენ მაგას მახსენებდი, ხო ეს ლიტერატურა როგორ ხო? ვისაც მოგინებთ რომ მეტი წაიკითხოთ ამის შესახებ, რომ თამონაც ერთი არის რომ ამ ინტრუზიის ციგნის მეორე ტომშია და კიდე არის ცალკე არის სტატიები. მოდი ეს სოციალური სწავლებაზე და მათ შორის მოდი ეს სტატიები მაშინ ესე ჯობია რომ ჩავაგდოთ ინსტიტუტის გვერდზე. ქართულად ერთი და სპორტის გვერდზე უკვე. ეხლა ვნახეთ სპორტის გვერდზე და PDF-ის ფაილზე არის ზუსტად კუსტექ ბრაზის მართვა კუსტექნიკები. ერთ-ერთი პატარა ფაილი მაშინ არის ფაილში, როგორ დავეხმაროთ ბავშვებს ბრაზის გაკონტროლებას და წენის დაძლევაში ზუსტად ეს ჩამონათვალი არის, იქ როგორ ვასწავლით ეტაპობრივად ნაბიჯ-ნაბიჯ როგორ ხდება სწავლების პროცესი. როგორ დავეხმაროთ ბავშვებს ბრაზის გაკონტროლებასა და წენის დაძლევაში სოციალურ ემოციურში გავიარეთ ის მასალაში არის ერთ-ერთი ტრავმი არის გამოყოფილი. სოციალური ემოციური რო გავიარეთ თქვენთან ტრენინგი და შეკი. შეიძლება საფეხურებს გაგუშავო, ამობუბო, რამა დააკეთო და გაათამაშებო. ანუ არ დაბრუნდა ის საფეხურები. აი ეს სიბრაზის გაცნობიერება იფიქრეში. ოკეი, თამაშის.
ეს არის რაც უნდა მიეხმაროთ თქვენს გაბრაზებულ მეწყვილეს. წყვილში გინდათ რომ გაათამაშოთ თუ ვიღაცა ერთი გაათამაშებს და შეხედა მე გამოვიწყდა. ის ნირდათ. აგვარი ვიწი გამოდით ახლა ვინმე მოხალისე და მეორეს და მესამე გაგაშვებოთ. მე ვიქნები ვისი ჯინი გვაქვს? სამხარო ზორ გაბრაზება. What are you doing, Gandhi? What are you doing? I need some pleasure. I can't get it. I'm planning to make it out. მოიცადე მე ხომ შვიდა დაბრუნდები. აუ ანი შვიდობის მაგიდასა მივდივარ და რატომ მოხდა ეს ყველაფერი კარგი ხდება. შვიდობის მეც ერთად მათთან თამაში და შეგიძლია მეც გამინაწილო, მეც გამიზიარო და ორივე იმაზე და ერთად თამაშის. თქვათ ეხა არ წამოყუნე. იყავი და ტიკოჯიმტი მაშინ ბანებებს თავს დამშვიდეს, დაწნახდეს და სამაგერო ჩვეულებრივ გავაბარეთ პრობლემას, ასე რომ ძალის სწავლანუ ესი არ არის, მაგრამ დრო დამშვიდდება ფიზიკურ შეტევას ხომ არის წებს. ის მოწითე აპტეკისთან და დრო რო გადის და ყველანაირ ვარიანტში შედება ბავშვი, როდესაც დრო გადის. ეს და შემდეგ ვიტყვი რომ არ მინდა შემოგვიერთდა და თქვა რატომ ეს სიტუაცია. ანუ მე ორივე და ამ დროს როდესაც ვერთებით აგრესია ბალანსდება, იმიტომ რომ ის პროცესი ერთება და სიტუაცია თავარის პრობლემას. კი, მან გეკეთება. აი მე რამე სიმბოლურად დავწყდი ეს. თორე შეიძლება. იგი დავწყდი. ანუ არ მოყვართ. მათ დროს როგორ უნდა დავშვიდე, მან რასაკეთებს? ამ დროს მარშვალვარდში და ჩემთან არის კიდევ ერთი განაშენებელი, რომელიც არის დამხმარე და უყურადღებოდ არტოვებს ადამიანს, რომელიც არის განერვიულებული ან ცულით ერთმანეთს. ან ცალკე მარტო მაინც არა ჯგუფში ვარ. აი ბაკალის კაროში შეკავდა. აი დაახლოებით ამ დროს შეიძლება მაგალითად თუ შეუძლებ კარაშიც არ დაყოს, მაგრამ თავაზობ თუ არ თქვა რომ არც იმას გამოვბაძლებ დამშვიდების საშუალებას. როდესაც დამშვიდება თვითონ მოდის ბავშვი და იზაქის აი ამის გამოყენება მინდა და მე უკვე საუბრობს რატო გაბრაზდა. ანუ აცლით რომ დაიდეს მაგალითად და დამშვიდდეს. და თუ კარაშია ხო ისედაც დამშვიდდება და დაწნარდება, რადგან ერთმანეთთან ფიზიკურ შეტევაზე არ არის გადასული. შეიძლება დავამატო, ანუ ბაცლით დამშვიდებას ასევე რასაც წესით პროცესები აკეთებენ, შეგვაბრაზებული. მაგრამ არ უნდა შეგატყოს ბავშვმა, როდესაც გაბრაზებულია უფროსი, იმდენად უნდა მართოთ ჩვენი საკუთარი თავი, მშვიდად წნარად დაბალი ტონით, ვესაუბრები, თუ შეგატყო ერთი რომ გაბრაზდი მის მაცაქციელზე, იქ უკვე დაბალანსება, ამიტომ ჩვენ თავთანაც საკმაოდ ბევრი გვაქვს. აი ესეთი სცენარები ხარ რაც თქვენ გაითამაშოთ. ამ სცენარში ანუ უფროსის აღმზრდელის როლი არის აღწერილი იმ წიგნების მესამე თავში. ერთი არის ვის გახსოვთ? ერთი არის აი სამი кейსი ერთქვია ბოდიში ნამდვილად. და არის ამბავი რომ აი ზუსტად
ის რომ ბოდიში, აბა უთხარი ბოდიში რომ არ მუშაობ. ეს არის ჩაშლილი თავიდან ბოლომდე და ჩაშლილია იმ ელემენტებში რომ მშობელი შეესწრო ამის გარჩევას და მაგზელმა არც ერთს არ უთხრა რომ ბოდიში მოიხადეო და მე მშობელი ურეკავს ახლა და ეკითხება რომ რა წესია ეს ბოდიში რო არ ახდევინე და მე არის მთელი დიალოგი ამბებსა და მშობელს შორის სადაც უხსნის რატო არ ბოდიში სიტყვა ბოდიში არ იყო აქ თავარი და რატო და რა გააკეთა დეტალურად ერთი кейსი ეს არის მეორე кейსი არის დინოზავრების და მანქანების დროს აი ეს ზუსტად ესეთი კონფლიქტი და იქ რა შეიძლება იყოს მასწავლებლის როლი ამის მოგვარებაში და რაღაც არის მესამე წამი გჭირდება ის დახმარება გასცემა გჭირდება სამივე кейსი დავდოთ რომელი სამია მაგებინა გავიგოთ ამ დროს შეიძლება ჩაეფუთოთ სიტყვა გაუნაწილო, როცა სიტყვის უზიარებ და უნაწილე, ესეც დამშვიდების ერთ-ერთი სტრატეგიული საშუალებაა. აუტიზმის ბავშვებთან რომ გამოგიყენებია ეს. ბატონო, მაგრამ ხანგრძლივი პროცესია. ბევრი მოსაგვარებელი არ არის. ამიტომ ვიტყვი, როდესაც ესჯერადად არც ჩვეულებრივი იმიტომ გამარჯვება ხდება დილის სტრესზე, შეიძლება რაღაცა მომენტი შევამცირო და რაღაცა მომენტი, მაგრამ ხშირად თანამდებობა შეიძლება წაიღოს კურს ბარათი, თქვა მედალიონი, რომელიც არ გვექნება ხო ამდენი პლასმასის კუდა იყოს კარბონით გაკეთებული კურსის სახალისო ბავშვისთვის, ჩავამატეთ სამაჯურები, ჩავამატეთ გამოძერწილი კუდა, ბაკანიანი კაკლის ნაჭუჭი, რომელსაც ვიყენებ და შემდეგ თვითონ რა ფერზეც უნდა იმ ფერზე ვებავენ ბავშვები და უკვე იმ ემოციასაც ვიგებთ. რადონეზია ბავშვი დავდარწებული. ამათაც მოყვება ხო, იმიტომ რომ რამდენიმე ვარიანტს როცა ვქავთ, ერთ ვარიანტს და თუ არ აირჩიეთ ერთი ვარიანტი, მაშინ ყველაზე კარგია სიტყვის განაწილება და პირველ რიგში ამბელება იყოს მშვიდად სიტუაცია. აი, აუტში და ჯერ არის ეს აი ერთი ზუსტი სანამ მანანას სამი აუტისტი ბავშვი აქვს თავის გამოცდილებას რომ იყოს ასეთი იმდენად ინდივიდუალურია მართლაც რომ ერთ შემთხვევაში გაამართლა და იქნები 3 წლის მუშაობის შედეგი წელს დაიდო კურს ტექნიკის გამოყენებით, მაგრამ ამ შემთხვევაში ვერ ვაღიარებ და ვერ შევწევ. ანუ არ მოგწევია. და ერთ-ერთი არის რომ ბაღაფუნქციური ბავშვები მასთან მართლა დაამართლა და არაჩვეულებრივად მუშაობს, აკონტროლებს იმპულსებს, ბრას მართავს, მაგრამ ამ შემთხვევაში არ ამართავს. და რა შეიძლება ხელი? აი არის ამას ვფიქრობ რომ არის რა ყურადღების გაზიარების ალბათ ესეთი რთული ფორმები აქვს მათ და ალბათ მაგალითად და ამ შემთხვევაში თუ ვიცი რომ მივადა დაუბრევს კოშკს, მეც მასთან ერთად გავჩნდები, ესეთი სიტუაციაც გვაქვს ამ შემთხვევა და არ ვაძლევთ თქვა ამ რთული სიტუაციის როგორ ხდება ისე მოდის ეს პროცესი რომ ვერ ვწდები ხო აი მაგალითად თუ ვიყი მაგრამ არ არის შეიძლება ითქვას რომ ბარათები მაუთო იმუშავა იმ ბავშვებთან აი მორშობის კიდევ გავაკეთებ შედარებას ერთ-ერთი სერიაზადია ერთ-ერთი რთულია და მასთანაც ვაიცი მუშაობს და მეორესთან უფრო მეტად პრობლემის გადაჭრის ხარისხი როგორც იმ ხუთით უფრო მუშაობს უჩუნასთან და აი ეხლა დავდივარ მასთან ეს ადვილად მისაწევი ნამდვილად არ არის ვაღი არის ძალიან დიდი შრომა და ენერგია ჭირდება ტიპურ ბავშვებთან და ხარებულ ბავშვებთან საერთოდ ხოლმე დაუგზავნებას თვითონ და ოთხი გასაოცარი ანუ შეიძლება ესე შევაჯამოთ ის სამი აუტიზმის მქონედან ერთთან რომელიც უფრო მაღალფუნქციური მაგრამ დაჭირდა 2 წელი მეორესთან ფიქრობ რომ შედეგია გახვალ ბარათები და მესამესთან ჯერჯერობით მართლა ხოთაი როდესაც ეს კურს ტექნიკა დაინერგა მაშინ ჩემი რექტორი იყო ქალბატონი ხათუნა 42 ბავშვი და ბავშვებში აღჩარდი და იყო ძალიან რთული სიტუაცია. რა თქმა უნდა გასწავლით სიტყვების გამოყენებით, მაგრამ პრაქტიკა მოხდა ის რომ უფრო მეტი ვიზუალური მასალა გავიყენეთ და რაც ქონდა ტრენინგზე დასწავლით ის გავარკვევით ვიზუალურ მასალას და უფრო მეტად ნაყოფიერი აღმოჩნდა.
თქვენ აკეთებთ 45 ბავშვში? ნათამაშებული სიტუაციიდან მეგონი კიდევ რაღაც არის აღსანიშნავი, რომ 1 სექტემბრიდან მოიცავენ მამა და მანანა რეალურად თქვენგანიდან ბავშვები არ მანდამდე არ მიდის სიტუაცია იმდენ სხვა ემოციურ და სოციალურ უნას ივითარებენ დასაწყისში, რომ რეალურად უფრო მეტ გამოსავალს პოულობენ თვითონვე, ეხლა მიდრე თქვენ გაითამაშეთ. ესეთ სიტუაციაში მართლა ხო, მაგრამ ჩვენთან მოდიან ბავშვები, რომლებიც ესე იქცევენ. თორემ გავარჯიშებული აქვს ზუსტად აგრესია. ჩვენთან და მე წინააღმდეგობის გაწევა არა იქაც მაგრამ აი ჩვენგან წასული ბავშვები სკოლაშიც კი მიაქვს მე ეს ხო, ანუ ამის დასკვნა შეიძლება ის იყოს, რომ ნებისმიერ ბავშვთან პრობლემის მქონეა თუ არ არის განვითარების ან ცელის ემოციური პრობლემების მქონე, ყველა შემთხვევაში გამოვლენამდე თუ რა, ყველა შემთხვევაში თავიდან იწყებს ამის სიტუაციას წარმოქმნის ბავშვი, როცა იყვება და უფრო გაბრუნდება სიტუაცია და მოგვარი გაკეთება, იქმნება ფიქრებთან ერთად, ეს თული სიტუაცია იქმნება და გაბრუნდება, რადგან ჩემს გარშე გაბრუნდება. ამიტომ არის რომ ჯგუფში გარემო მესამე მასწავლებლობა და ჯგუფის დასაწყისში ვიუჩებთ გარემოს აქტივობები და ფარის პროცესი ინდივიდუალურად გადალახოს ბავშვმა და შეძლოს თავისი სამყაროს. ერთი რადი უნდა იფიქროთ, ეს არის კოგნიტიური ინტერვენცია და ამ ინტერვენციის გაგებას აქვს დაშვება, რომ რაღაცა კოგნიტური ფუნქციონირება შესაძლებელია და ვერბალური ინსტრუქციების ამ ვიზუალური მინიშნებების გაგების შესაძლებლობა არსებობს, მაგრამ უნდა იფიქროთ ამ ინტერვენციის ეს ელემენტი საკმაოდ სჭირდება. აუტიზმის ადამიანის სახეები რა, იმიტომ რომ მათ კიდევ უფრო გაგება და რაღაც თეორიები ხო, ან გარეთაც თუ ვიყენებ, ამ ადამიანის ფიგურებით what for human characters, so it's using the characters to reverse this what it was presenting Okay, Didi Mababa Maka. That was very good. And we will be finished with me presenting any approaches right now, just wrap things up. And we will cover some more approaches at the February 2nd workshop. Did you like today the opportunities to practice, and were these approaches okay, the kind of approaches that they are? Okay, great. All right. Well, so I will send articles on the imitation and prompting for teaching play. There's an article about that. And ignore the second one. We didn't do that today. So the first and the third are the choices.
So yeah, 2 articles, one on imitation or prompting, and the other is about strategies like Tucker the Turtle. So you can choose. And try something from these articles between now and February 2nd with your children that you work with. And before we cover anything new, we will first talk about these strategies and how they are working, if anything was good or you have a problem with something didn't work. Okay? Okay, good. Well, thank you so much, and I will see you February 2nd, if not before. Happy New Year, Merry Christmas, all the holidays.